მოგესალმებით, მეგობრებო, მე ნიკა ვარ, ტრადიციულად ეს VG Autos YouTube არხია და დღეს გადავწყვიტეთ მოსულიყავით რუსთავის ავტობაზრობაზე და შემოგვეთავაზებინა ჩვენთვის განსხვავებული ვიდეო. აი მაგალითად მე ვარ ჩაულებრივი ადამიანი, რომელიც ვერ ერკვევა ისტორიის შემოწმებაში, არ იცის როგორ ნახოს Carfax-ი, არ იცის როგორ შეამოწმოს WinCode-ი და ასე შემდეგ. და მოვიდა რომ იყიდოს ავტომობილი. მე ვარ ესე ვთქვათ ჩაულებრივი ადამიანი, ეს ყველაფერი არ ვიცი და გადავწყვიტე რომ ამერჩია რაღაცა ჩემთვის ავტომობილი. ეხლა ჩამოვივლით ყველაზე პოპულარულ ავტომობილებს, გარედან შევაფასებთ, გარე ვიზუალით, რამდენად კარგად არის გაკეთებული, როგორი ავტომობილია და ასე შემდეგ. ხოლო უკვე როდესაც გადავალთ ოფისში კომპიუტერთან, იქ უფრო დეტალურად ამოვიღებთ ამ ავტომობილებს, ნახავთ მის ამერიკულ ისტორიას, თუ რა დაზიანება ქონდა და რამდენად ღირს ამ ავტომობილის ყიდვა, თქვათ იმ ფასად, რა ფასადაც ყიდის მეპატრონე და რა დაждდებოდა ამერიკიდან იგივე დაზიანებით, რო ჩამოგეყვანათ თქვენ ეს ავტომობილი. მოდით დავიწყოთ ტრადიციულად Camry-ით, იმიტომ რომ Camry საქართველოსში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ავტომობილია. შავი ფერის Camry-ა კარგად გამოიყურება, ზოგადად Camry-ის დამეთანხმები რომ შავი ფერი უხდება. წინ ვერცხლისფერი დამატება აქვს ტუჩზე, რაც ნორმალურად გამოიყურება. პირველ რიგში ზაზორების დავაკვირდები და მაინტერესებს როგორი ზაზორები აქვს. აი აქ დიდია მაგალითად ზაზორი და ამით შემიძლია მივხვდე რომ წინა მხარეს ხონდა ამ ავტომობილს დიდი ალბათობით დარტყმა მიღებული. აი აქაც კუთხე აცდენილია ზაზორის. ფასი არის 23900 დოლარი. არის 2021 წლიანი ავტომობილი. 5911 მილი აქვს გარბენი, რაც დამეთანხმებითო ძალიან კარგია. 23900 დოლარიც კარგი ფასია, ნორმალური ფასია. და ამ ავტომობილის ისტორია და WinCode-ის თუ ისეთი კარგია, როგორც ვიზუალურად გამოიყურება და ფასი აქვს და გარბენი, შესაბამისად ამ ავტომობილს შევიძენდი და ძალიან კარგი ავტომობილი მეყოლებოდა ძალიან კარგ ფასად. ვიზუალურად ყველაფერი მომწონს. ინები ჩაბურული აქვს მეგობრებო, იმიტომ რომ დიდი ალბათობით რეექსპორტზე არის ეს ავტომობილი გათვლილი. Camry-ები ვიცით, რომ ძალიან აქტიურად გადის სომხეთში, აზერბაიჯანში, ყაზახეთში და ასე შემდეგ, ჩვენს ფარგლებს გარეთ. სპორტ კომპლექტაცია, თავისთავად სპორტის დისკები და ვიზუალურად მოკლედ ძალიან კარგად გამოიყურება. უკანა მხარეს ზაზორები ზის, აცდენები არც არ არის. აქედან გამომდინარე, მგონია რომ ამ ავტომობილს ჰქონდა წინა დარტყმა მიღებული. მოდით ახლა გადავიდეთ და ვნახოთ მეორე ავტომობილი. ეს არის Toyota RAV4 ბენზინი, რომელიც ნორმალურად გამოიყურება, მაგრამ თუ დააკვირდებით წინა ვიზუალში, აი ეტყობა ზაზორი გაქცეულია, ანუ ამასაც დიდი ალბათობით წინა მხრიდან ჰქონდა ამ ავტომობილს დარტყმა მიღებული, მაგრამ კარგად გამოიყურება. აი ეს ბამპერის კუთხე არის. ოდნავ გაფუჭებული, მაგრამ ეს დიდი არაფერი არ არის. 74000 მილი აქვს გავლილი, რაც ნორმალურია Toyota-სთვის, იმიტომ რომ ძალიან გამძლეძრავი აქვს. 2018 წლიანია და გასაყიდი ფასი არის 18300 დოლარი. აი ფასი ვერ ვიტყვი, რომ ძალიან ნორმალურია, ცოტა ცვირია ჩემი აზრით. შიგნიდან ნაჭრი სალონია, სალონი მოვლილია. არ ვიცი ბევრი რა შეიძლება ვილაპარაკოთ უკანა მხარეს. ანუ დაზიანება წესით არ ექნებოდა, იმიტომ რომ ყველა ეგრეთ წოდებული ზაზორი თავის ადგილას ის XL კომპლექტაცია, აი აქ პლასმასია ოდნავ დაზიანებული, მაგრამ საბოლოო ჯამში ესეც კარგი ავტომობილია. 18300 დოლარი ჩემი აზრით ცოტა ძვირია. ამ ავტომობილის ყიდვა დაახლოებით 17,000-17,000-ად იქნება შესაძლებელი დაწმუნებული ვარ რუსთავის ავტობაზრობაზე, თუ კარგად მოძებნით. შემდეგი ავტომობილი იყოს Ford Fusion-ი, ჰიბრიდი სე კომპლექტაცია, რომელიც ასევე ნორმალურად გამოიყურება გარედან და მოდი დეტალურად დავათვალიეროთ, გივიკო. ფასი უწერიათ 13000 დოლარი, 2018 წლიანი არის. გარბენი სამწუხაროდ მითითებული არ არის და გარბენს უკვე ნახავთ დეტალურად. წინა მხარეს არ შეეხება. აი აქ არის ზაზორი გაქცეული. ზაზორი არის ასევე ძალიან გაქცეული. აი დააკვირდით, ხელსო გაუსმევ. სწორად უნდა გადადიოდეს და თიც ურტყავდა, ავტომატურად თვალითაც ეტყობა. დარწმუნებული ვარ, რომ ამას ძალიან ანუ
ძალიან დამწები ადამიანის, ვინც ვერ ერკვევა კარგად ავტომობილებში თავისუფლად შეამჩნევს აი ამ ზაზორს, ასევე კარის აი ამ ზაზორს, რომელიც ასევე არზის კარგად და შესაბამისად შეგვიძლია ვთქვა, რომ დაზიანება ამ ავტომობილს ქონდა წინა მხარეს და გვერდითა მხარეს მიღებული. $13,000 არც თუ ისე კარგი ფასია, ნორმალური ფასია შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ პროცესში ანუ ვაჭრობა მიმდინარეობს და აქედან გამომდინარე, რომ დაურეკავთ მე პატრონეს, ამ ვაჭრობის საფუძველზე ალბათ $500 დაგიკლეთ და ჩემი აზრით ეს ამ ავტომობილის რეალური ფასი $11,500-ია. მე აი ამ ფასზე მე ამ ავტომობილში არ გადავიხდით. საბოლოო ჯამში ვიზუალურად ნორმალური ავტომობილია, ვინკოდით უკვე შემდეგ დეტალურად გეტყვით ყველაფერს. ზოგადად ანუ როდესაც მოდიხართ რუსთავის ავტობაზრობაზე, რჩევამაქ ესეთი, რომ ძალიან დეტალურად და კარგად დააკვირდეთ ავტომობილებს და აუცილებლად უნდა შეამოწმოთ ავტომობილების ისტორია. პირველ რიგში, იმიტომ რომ ხვდები გარე ვიზუალის დეტალები წინა მხარეს, მაგალითად ტაივანია თუ ორიგინალი, ანუ შეცვლილია თუ არა ზოგადად. ერთი, მეორე, რამდენად კარგად ძის ზაზორებში ეს ავტომობილი და მესამე, ხუ არ არის ორი ავტომობილი გადაჭრილი და ერთმანეთზე მიკერებული. იმიტომ გადავწყვიტე ამ ვიდეოს გადაღება, რომ ჩემი მეგობარი იყო რუსთავის ავტობაზრობაზე მოსული, რომელსაც უნდოდა Toyota RAV4 21-იანი ჰიბრიდი შეძენა, ნახა ძალიან ბევრი ალტერნატივა და ძალიან ბევრი ავტომობილი მოეწონა მას ვიზუალურად და მადლობა ღმერთს, რომ გამომიგზავნა ეს ავტომობილები, ვინკოდები და პირდაპირ გეტყვით, რომ დაახლოებით 8 ავტომობილი გამომიგზავნა და 8-ზე უარი უთხარით, იმიტომ რომ ძალიან დიდი დაზიანებით იყო მოჭრილი მთავარი каркаსი, რაც არის იქ იყო ჩარევა მოხდარი, ან ლანჟერონები იყო მოჭრილი და მიკერებული, ან სტოიკა და ასე შემდეგ. და ფასი საკმაოდ ძვირი იყო ამ ავტომობილების, აქედან გამომდინარე შენ თუ იხდი თქვათ 20-30-29000 დოლარს ავტომობილში, ასაკვირველია გირჩევნია, რომ არ იყოს ლანჟერონ მოჭრილი და იყოს იდეალურ მდგომარეობაში ჩამოყვანილი ამერიკიდან. ბოდიჟგიხთით ამ ხმაურისთვის, მოსაგვანო მოგეხსენებათ, რომ რუსთავის ავტობაზრობაზე ვარ და ხალხია, შესაბამისად ეს სხვა ხმების ვიდეოში იქნება, რისთვის დიდ ბოდიშგიხთით, მაგრამ სამწუხაროდ სხვანაირად გადაგებას ვერ შევძლებთ. მოდით ახლა გავიაროთ ცოტა და სხვა ავტომობილების ნახოთ, თუ რა მდგომარეობაშია. შემდეგი ავტომობილი იყოს, მეგობრებო, Lexus-ი CT200. საჭირო ფასი არის $11,000, წელი არის 2015, გარბენი 55000 მილი. ზოგადად, ანუ 55000 მილი მით უმეტეს ჰიბრიდისთვის დიდი გარბენი არ არის, იმიტომ რომ ძრავი, ესე ვთქვათ, ძრავის დატვირთვა, ნახევარი დატვირთვა მიდის ძრავზე და ნახევარი დატვირთვა მიდის ელემენტებზე. აქედან გამომდინარე, როდესაც ჰიბრიდულ ავტომობილს ვკიდულობ, მე პირადად გარბენ შუაზე ვყოფ, უხეშად და ვხვდები დაახლოებით რა მანძილი აქვს ელემენტებს გავლილი და დაახლოებით რა მანძილი აქვს ძრავს გავლილი. $11,000 ნორმალური ფასია, იმიტომ რომ საქართველოსია უკვე ავტომობილი იდეალურ მდგომარეობაშია და დაახლოებით $10,500 ალბათ მოგცემთ მე პატრონი, აქედან გამომდინარე ცუდი ფასი ნამდვილად არ არის. ზაზორებშიც ასე თუ ისე ზის, ერთი რაც შემეჭვა, რომ აი ეს მხარე უფრო ნაკლებად არის ქვევით დახრილი, ვიდრე აი ეს მეორე მხარე. ასევე ეტყობა კაპოც აი ამ ადგილას შეღებვის კვალი და ზაზორშიც აი აქ თითი ჩვეულებრივად შედის. აი აქ არა, აქედან გამომდინარე დიდი ალბათობით ამ ავტომობილსაც დაზიანება იქნებოდა წინა მხრიდან მიღებული, არის ლუქით წარმოდგენილი, არის ტყავის სავარძლებით და ნორმალური კომპლექტაცია და 11,000 დოლარის ნორმალური ფასია საბოლოო ჯამში ამ ავტომობილის შესაძენად. თავარია ამერიკაში როგორ მდგომარეობაში იყო და რა მდგომარეობაში ჩამოვიდა ამერიკიდან. შემდეგი ავტომობილი, მეგობრებო, არის BMW 530 2018 წლიანი, 2-დან 0 ლიტრის მოცულობის ძრავით, 23000 მილი აქვს გავლილი და $36,000 არის ამ ავტომობილის გასაყიდი ფასი. ანუ ფასი ძვირია, ცოტა პირდაპირ ვიტყვი. სპორტ პაკეტი არის, ანუ M პაკეტი არის შიგნიდან. გარე ვიზუალიც M პაკეტზე არის, აწყობილი და კარგად გამოიყურება. რა შეეხება დაზიანებას, აი აქ მაგალითად ეტყობა, რომ ბამპერი კარგად არზის. დიდი ალბათობით ტაივანის ბამპერია, ზუსტად არ ვიცი ამ ყველაფერს უკვე ვიკოს რა მოიგებთ, მე მივხვდებით. და ზაზორებიც აი აქ წინა მხარეს კარგად არ აქვს. დიდი ალბათობით ამ ავტომობილსაც წინა მხრიდან ჰქონდა დარტყმა მიღებული. $36,000 საშუალო ფასია, არც იაფია, არც ძალიან ძვირია. მე მაგალითად $36,000 არ გადავიხდიდი ამ ავტომობილში. სხვა მხრივ კარგი ავტომობილია, ვიზუალურად კარგად გამოიყურება, ეს დამატება კარნიზზე უხდება, დისკებიც ლამაზია და საბოლოო ჯამში ვიზუალურად
ძალიან კარგი ავტომობილია, მთავარია ამერიკაში რა დაზიანებით იყო და რა დაზიანებით ჩამოვიდა საქართველოს. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც უყურა ამ ვიდეოს. პირდაპირ გეტყვით, ძალიან ბევრი აზრი არა აქვს. უბრალოდ გვინდოდა და გვენახებინა თუ რა რისკებთან არის დაკავშირებული დილეტანტი, როდესაც მოდის და ყიდულობს ავტომობილს, ისე რომ არ ამოწმებს ისტორიას ავტომობილი, შეიძლება ძრავი კაროპკა ასე შემდეგ იდეალურად მუშაობდეს და კარგი ავტომობილი იყოს, მაგრამ დამეთანხმებით, ვინ კოდს ძალიან და Carfax ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც უყურა ამ ვიდეოს. აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, გააქტიურეთ ზარისღილაკი და გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ ჩვენი შემდეგი საინტერესო ვიდეოები. ძალიან ცხელა და კიდევ ერთხელ ვიტყვი, ბევრი არც აზრი არა აქვს. ავარჩიეთ რამოდენიმე ავტომობილი რენდომად, და უკვე ოფისიდან დეტალურ განხილვას გავაკეთებთ და ასევე აუცილებლად გეტყვით ამ დაზიანებით ან გვეყიდა და ამერიკიდან ჩამოგვეყვანა, თუ მისაღებია თქვათ ჩემთვის ესა თუ ის დაზიანება, რომ მეყიდა და ამერიკიდან ჩამომეყვანა, რა დამიჯდებოდა, კიდევა ჩამოყვანა, გაკეთება და იდეალურ მდგომარეობამდე მიყვანა. ეხლა უკვე გადავინაცვლოთ ოფისში და ოფისიდან შემოგთავაზებთ უფრო პროფესიონალურ განხილვას თავისი ისტორიებით. მოკლედ მეგობრებო, როგორც ვი ანუ როგორც შევთანხმდით ვიდეოში, ჩამოვედით ოფისში, უკვე გვაქვს ხუთივე ავტომობილის ვინ კოდი და მოდი დეტალურად განვიხილოთ თუ რა დაზიანები შეიძინეს ეს ავტომობილები და რამდენად ღირდა ამ ავტომობილის ყიდვა, იმ თანხის გადახდა, რათანაც არის გადახდილი, დაახლოებით რა დაჯდებოდა გაკეთება და ასე შემდეგ. მოდით განხილვა დავიწყოთ პირველ რიგში Toyota Camry-ით 2021 წლიანით. შეფასებული არის $31,761, გაკეთების ხარჯი არის $24,377, არის სადაზღვეო კომპანიის მიერ გაყიდული, ანუ Geico არის გამყიდველი, რაც კარგია. გაყიდული არის ერთადერთ ხელ კოპარძე, გაიყიდა $10,100. სპორტ კომპლექტაცია 2.5 ლიტრის მოცულობის, არის ბენზინი ზრავი, ავტომატური გადაცემათა კოლოფი და ასე შემდეგ. მოდით გადავიდეთ კოპარძე და კოპარძე ვნახოთ უშუალოდ ეს ავტომობილი, რადგან გვაქვს შესაძლებლობა და ზოგადად კოპარტი ისტორიას იმახსოვრებს. აქედან გამომდინარე, არსებობს იმის შანსი, რომ ეს კონკრეტული ავტომობილი ჩვენ კოპარძე ვნახოთ და უკვე კოპარძე განვიხილოთ დეტალურად. კი ბატონო, ანუ ინჰეისტია, შესაბამისად არიქოქება და არც გვიკვირს, რომ ეს ავტომობილი არიქოქება. საკმაოდ ძლიერი დაზიანება აქვს წინა მხრიდან მიღებული. დაზიანებულია, რომ განვიხილოთ დეტალურად, კაპოტი, ზედა ეკრანი, ეგრეთ წოდებული, ორივე რადიატორი, დარწმუნებული ვარ თავისი ვენტილატორებით, ლანჟერონები, მოწყვეტილია, ბალკა საერთოდ არ არის და მოკლედ წინა მხრიდან ძალიან დიდი დაზიანება აქვს ამ ავტომობილს დამეთანხმებით. 360 გრადუსითაც შეგვიძლია ვნახოთ დეტალურად ეს ავტომობილი თუ როგორ მდგომარეობაშია. ხოლო წინა მხრიდან აქვს დაზიანება მიღებული, მაგრამ დამეთანხმებით, რომ საკმაოდ დიდი დაზიანება და აი აქ უკვე ყველაფერი დეტალურად ჩანს. ანუ ლანჟერონები მოჭრილია, მიკერებულია, წინაცხვირი, ანუ თითქმის რადიატორები, თავისი ვენტილატორები შეცვლილია, კაპოტი შეცვლილია, ბამპერი შეცვლილია და მოკლედ ძალიან დიდი დაზიანებით იყო ეს ავტომობილი შეძენილი კოპარტის ავტო აუქციონზე. რაც შეეხება აირბაგებს, ანუ გახსნილია ჭერის აირბაგი და გახსნილია საჭე და მუხლი, ანუ სალონი არ არის ძალიან აფეთქებული, მაგრამ გარედან ძალიან დიდი დაზიანება აქვს ამ ავტომობილს მიღებული. ეს ავტომობილი მოიგეს $10,100. შესაბამისად ვიტყვი, რომ ძვირია, იმიტომ რომ მე ამ თანხას ამ ავტომობილში არ გადავიხდიდი და როგორც მახსოვს, მე პატრონე ყიდი და $23,500. ამ ავტომობილის იდვა, ჩამოყვანა და გაკეთება დიდი ალბათობით ტაივანებზე იქნება ეს ავტომობილი აწყობილი, რადგან გასაყიდათ უნდა და პირდაპირ ვიტყვი, რომ ამ ვინ კოდით არ მგონია, რომ ეს ავტომობილი ქართულზე იყოს, ანუ ქართულ მომხმარებლებზე გათვლილი, ძირითადად ყაზახებზეა გათვლილი და შესაბამისად ცდილობენ, რომ რაც შეიძლება იაფად იყიდონ, რომ შემდეგ რაც შეიძლება ძვირად გაყიდონ. დანამატიანა, თუ ხეშავთ, ვთქვათო $11,100, ტრანსპორტირება ჩავთვალოთ სადღაც $2,000, $13,100, პლუს გაკეთება შეგვიძლია ჩავთვალოთ დაახლოებით $4,000-$5,000, $4,000 ყველაზე ცოტა, $17,100. მოკლედ $18,000 უზის მე პატრონის ეს ავტომობილი იდეალურ მდგომარეობაში ტაივანის ნაწილებზე და ყიდის $23,500 თუ სწორად მახსოვს. ეხა უბრალოდ ვიდეოს თავიდან არ ჩავთავდა, არ უყურებ, თქვენ უყურებ და მიხვდებით.
ამიტომ ეს ავტომობილი კიდე ერთხელ ვიტყვი, ქართულზე გათვლილი არ არის, არის გათვლილი ძირითადად ყაზახებზე. მე პირადად არ შევიძენდი ამ ავტომობილს ჩემთვის და მირჩევნია 23500 დოლარად. პირდაპირ ჩამოვიყვანო, ბევრად ნაკლები დაზიანება იქნება ავტომობილს, ანუ 21-იანი ქემრი მინიმალური დაზიანებით, ანუ რო არ იყოს ესე საჭრელი და ყველაფერი შესაძლებელი, დაახლოებით ადგილზე შეგიძლიათ მოიგოთ 14000 დოლარად, 13-14000 დოლარად, შემდგომ ტრანსპორტირება დაახლოებით 2000 დოლარი, ეს 16000 დოლარი, გაკეთება დაახლოებით 2000 დოლარი, 18000 დოლარი, გამბაჟებული მოკლედ სადღაც 19000 დოლარად გეყოლებათ ეს ავტომობილი, Toyota Camry 2021 წლიანი სპორტ პაკეტი და დამეთანხმებით ჯობია რომ ხანდახან ადგილზე ცოტა უფრო მეტი გადავიხადოთ და იყოს მინიმალური დაზიანებით, ვიდრე გადავიხადოთ ადგილზე ცოტა და იყოს ძალიან დიდი დაზიანებით, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ხარჯი მაინც ერთი და იგივე გამოდის, ერთი და იგივე თანხაზე ადის, უბრალოდ ბევრად რთული საკეთებელია და საწვალებელია კეთების პროცესი და შემდგომ უკვე გაყიდვის პროცესშიც თუ ქართველი ყიდულობს და იცი ზოგადად ისტორიის შემოწმება, ძალიან გაგიჭირდებათ ესეთი დაზიანებული ავტომობილის გაყიდვა. მეორე ავტომობილი არის Toyota RAV4. გარბენი ან 0 მილი აქვს, სამწუხაროდ არ ჩანს ამ ავტომობილის გარბენი, იმიტომ რომ დაქოქვა ვერ მოახერხეს და შესაბამისად ზუსტად აი ამიტომ არ ქონდა მითითებული გარბენი, მაგრამ შესაძლებელია Carfax-ის შემოწმებით უკვე ვნახოთ, უშუალოდ თუ რამდენი ქონდა გარბენი ამ ავტომობილს. უბრალოდ ძირითადად ეს ავტომობილები იმდენად დაზიანებულია, რომ უკვე Carfax-ის ამოღებას აზრი აღარ აქვს, პირდაპირ აი ამ ვიზუალითაც შეგვიძლია რომ რაღაცა შედეგამდე მივიდეთ. Carfax-ის ანუ ძვირი არღის დაახლოებით 2.5 ვარიღით, შეგიძლიათ ინტერნეტში შევზანდეთ და ძალიან მარტივად შეიძინოთ და უკვე მიიღოთ ამერიკის სრული ისტორია თუ რა მდგომარეობაში იყო ავტომობილი. რა შეიძლება კონკრეტულად ამ ავტომობილს IAEA-ს სადაზღვევო აუქციონზია შეძენილი, არ იქოქებოდა, წინა დარტყმა აქვს მიღებული, ამასაც ძლიერი დარტყმა აქვს, ანუ გახსნილია თითქმის ყველა აირბაგი გარდა ტორპედოსი, გახსნილია ფარდისებური აირბაგები, გახსნილია სავარძელი, რული, მუხლი. წინა მხარეს აი აქ ხედავთ ლანჟერონები ჩაკეცილია დარტყმისგან, შესაბამისად ლანჟერონები მოსაჭრელია და თავიდან არის მისაკერებელი, ასევე ეს ავტომობილი გასაჭიმია, რობოტზე აუცილებლად რომ თავის ქარხნულს აზორებს და უბრუნდეს, პლუს ამას აი ეს საბუქსირე გვეუბნება რომ ავტომობილი ბუქსირით მოიყვანეს აი ეს სადაზღვევო აუქციონამდე. ნახეთ, ანუ დენი საერთოდ არ მოეწოდება პრიბორებს, რაც ავტომატურად იმის ნიშნებელია რომ აკუმულატორი დიდი ალბათობით ამ ავტომობილის გაფუჭებულია და არ ვარგა. და პირდაპირ შემიძლია ვთქვა რომ 6250 დოლარი და დოლარად იმიტომა მოგებული ეს ავტომობილი რომ ქონდა საშუალოზე მეტი დაზიანება. ყველაზე დიდი პრობლემა ის არის რომ თუ Carfax არ შეამოწმებს და გარბენი ზოგადად არ ჩანს კოპარძიან IAEA-ზან აუტოასტადზე, ნებისმიერ გარბენზე შეუძლია რომ მეპატრონემ დააყენოს და თქვას რომ აი გარბენი ამდენი ქონდა და თქვენ რო შეხვალთ ვერ შეამოწმებთ. ერთადერთი ხერხი რომ ბოლო ფიქსირებული გარბენი ამერიკაში გაიგოთ თუ რა იყო, ეს არის Carfax-ი და აუცილებლად გადაიხადეთ 2.5 ვარი რომ შესაბამისად ამოიღოთ Carfax-ი და ნახოთ მანამდე ხო არ ქონდა დაზიანება ავტომობილს, ანუ ხო არ არის აღდგენილი, რამდენად კარგად უვლიდა მეპატრონე და რასაკვირველია ბოლო გარბენი რა აქვს. აქაც ზუსტად ანალოგიური სიტუაცია, ანუ დაახლოებით 2000 დოლარით იაფათა აქვს ავტომობილი შეძენილი მეპატრონეს აუქციონზე და შემდგომ დარწმუნებული ვარ კეთების პროცესში 2000 დოლარი ძვირი დაუჯდა ეს ავტომობილი და საბოლოო ჯამში, ანუ თქვენ რო ეს ავტომობილი შეიძინოთ 6250-ად და მე რო შევიძინო 8000 დოლარად, საბოლოო ჯამი ზუსტად ერთნაირი გამოგვივა, უბრალოდ ჩემი იქნება მინიმალური დაზიანებით და თქვენ იქნება ბევრად დიდი დაზიანებით. ამიტომ არ გირჩევთ ძალიან დიდი დაზიანებით შეიძინოთ ავტომობილი, ეს დიდი ალბათობით რეექსპორტის ავტომობილია, იმიტომ რომ მარცხენა კრილო აქვს დაზიანებული, კაპოტი დაზიანებული აქვს, არის შანსი რომ სავალი ნაწილიც იყოს დაზიანებული, უბრალოდ ხა ამ სურათებში ძალიან კარგად არ ჩანს, მთელი სალონი აფეთქებულია და თავიდან არის გაკეთებული, ლანჟერონები ჩაკეცილია, რადიატორები გაფუჭებულია, კაპოტი გაჭედილია და შესაბამისად კაპოტის ქვეშ ვერ ხედავთ, ესე კარგად ძრავამდე ხო არ არის დარტყმა მიღებული, ანუ მისული, მაგრამ შეგვიძლია და ვინახოთ ზედა ეკრანი გაფუჭებულია და აქედან გამომდინარე ეს ავტომობილი საკმაოდ დიდი დაზიანებით არის და ძალიან მეური წვლილმანი დეტალია, რომელიც საბოლოო ჯამში ძალიან დიდ თანხაზე გადის, მაგალითად აი წყლის ბაჩო, კი პლასმასი, რაღაცა შპილკა და ასე შემდეგ.
და ის არის ზუსტად ის დეტალები, სადაც ყველაზე მეტი თანხა იხარჯება. აი ბოლოს ავტომობილი ჩამოვიყვანე, თქვა ფარებში გადავიხადე 500 დოლარი და ამ წვრილმანებში საბოლოო ჯამში 800 დოლარი. ზოგადად წვრილმანები ძალიან მნიშვნელოვანია, წვრილმანი დეტალები და როდესაც ავტომობილის გაკეთებას ითვლით, ამ წვრილმანი დეტალების ხარჯი დაახლოებით 500-700 დოლარი, რასაკვირველია ავტომობილს გააჩნია. აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. შემდეგი ავტომობილი არის Ford Fusion-ი 2018 წლიანი ჰიბრიდი, რომელიც არის 6200 დოლარად მოგებული. პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ კარგი ფასია, ანუ კარგ ფასად არის მოგებული. ასაკვირველია, უფრო იაფადაც არის შესაძლებელი, პროცესია და უნდა ჩაუგძდეთ. მოდით ეს ავტომობილის კოპარზე ვნახოთ, თუ არის მისი ისტორია დარჩენილი. კი ბატონო, 65000 მილი გავლილი, რანე დრაივი, სადაზღვეო კომპანია ყიდის, დაზიანებაში უწერია -9 არუ ნაკაწრები ქონდა ირგვლივ, ასევე ძირითად დაზიანებაში არის, ანუ წინა მხრიდან დაზიანებული, შეფასებულია 15699 დოლარად. ჰიბრიდი და ასე შემდეგ, მოკლედ ეს დეტალები თუ გაინტერესებთ, რას ნიშნავს, გივიკოს ვიდეოს უყურეთ აუცილებლად და იქ უკვე ყველაფერს დეტალურად ნახავთ. მოდით განვიხილოთ ახლა ეს კონკრეტული ავტომობილი. დაზიანება აქვს წინა მხარეს მიღებული, დაზიანებულია რადიატორები და ბალკა. ეს ბამპერი უბრალოდ მიფარებულია. პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ შეუძლებელია ეს დარტყმა მიეღო ავტომობილს, თუ undercarriage არ არის და undercarriage არ არის მითითებული და ბამპერი ესე გადარჩენილიყო, ამიტომ გონია რომ სხვა ბამპერია, ან უბრალოდ რაღაცა ვიზუალისტვის აქვს გაკეთებული. აკლია ზედა ეკრანი, რადიატორები აუცილებლად ორივე შესასვლელია დიდი ალბათობით ვენტილატორიც, წინა ბალკა გვინდა, გვინდა ფარები, მაგრამ ძალიან დიდი დარტყმა არ აქვს მიღებული. შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიდი ალბათობით ძრავამდე ეს დაზიანება მისული არ იქნება და აქედან გამომდინარე ცუდი ავტომობილი ნამდვილად არ არის. რაც შეეხება სალონს, ანუ შიგნითა მხრიდან დაბალი კომპლექტაცია, ნაჭერზია, არაფრით განსხვავებული და გამორჩეული, უკანა ხედვის კამერა გვაქვს. რაც შეეხება უკანა მხარეს, ანუ რაღაცა პატარ-პატარა ნაკაწრები ექნებოდა, რომელიც დიდი ალბათობით პოლირებაში გამოვიდა და აქედან გამომდინარე ეს პრობლემას არ წარმოადგენს. ერთადერთი მაინტერესებს კარის ეგრეთ წოდებული ზაზორი იყო არეული, როდესაც მე იქ ვნახე და აი აქაც უნდა აკვირდებით, აქაც კარის ზაზორი არეულია. შესაბამისად შეიძლება რომ ამ ავტომობილის ისტორიის განმავლობაში წარსულშიც ჰქონდა რაღაც დაზიანება მიღებული, იმიტომ რომ ამ დაზიანებით კარის ზაზორი წესით არ უნდა არეულიყო. ცუდი მანქანა არ არის, ნორმალური მანქანა, უბრალოდ დაბალი კომპლექტაცია და იმ ფასად რა ფასადაც ეს ავტომობილი იყიდება მაი ავტოზე, შეიძლება ბევრად მაღალი კომპლექტაციის შეძენა რასაკვირველია და იგივე მინიმალური დაზიანებით. ეს დაზიანება საშუალო დონის დაზიანება, არაფერი საგანგაშო და რაღაცა ცუდი, თავისუფლად შეგიძლიათ მიხვიდეთ, შეამოწმოთ ეს ავტომობილი უკვე ხელოსანთან, გაიგოთ ძრავი კარუკა როგორ მუშაობს და თამამად შეგიძლიათ შეიძინოთ. ძალიან კარგი ავტომობილია, ძალიან კარგ ფასად. მოკლედ ჩვენი შემდეგი ავტომობილი არის Lexus-ი CT200. მოდით ახლა ნახოთ სურათები და განვიხილოთ დეტალურად. ანუ რაღაც ავტომობილის ქვეშ არის შევარდნილი და საკმაოდ დიდი დარტყმა აქვს მიღებული. დამეთანხმები და ეს უკვე სურათზეც კარგად ჩანს. სალონი ანუ მთლიანად აფეთქებულია. ყველაფერია გახსნილი გარდა ტორპედოს აირბაგისა. რაც შეეხება აი აქ უკვე კაპოტი ახსნილი და ჩანს, ამხელა დარტყმა მიღებული და დარტყმა ძრავზეც არის შეხებული, იმიტომ რომ ძრავის ხუფი გვერდულად დგას და შესაბამისად დიდი ალბათობით ამ ავტომობილს ძრავშიც დაჭირდებოდა რაღაცა შველა და ჩარევა. ეკრანიც გვერდზეა წასული, რადიატორები შესულია, ეს მარცხენა ბაკავინა ეგრეთ წოდებული, აი ეს ას კრილოზე, კრილორაზეც მაგდება, მოჭრილი იქნება და შესაბამისად მიკერებული ან გაჭიმული და ასე შემდეგ. მოკლედ საკმაოდ დიდი დაზიანებით არის ეს ავტომობილი. მე ამ ავტომობილს პირდაპირ ვთქვათ, ამ დაზიანებით იმ ფასად რა ფასადაც ყიდის, მე პატრონი რასაკვირველია არ შევიძენდი. ეს ავტომობილიც დიდი ალბათობით გათვლილი არის რეექსპორტზე, IAEA-ზეა გაყიდული, პირველად გაიყიდა 2150 დოლარად, არ გაატანეს და შესაბამისად მე გაიყიდა უკვე 2950 დოლარად. თუ სწორად მახსოვს 11000 დოლარად იყიდებოდა ეს ავტომობილი, ყიდვა 2950 დოლარი პლუს 500 დოლარი დანამატი პლუს 2000 დოლარი ტრანსპორტირება ტრადიციულად, არ ვიცი, გაკეთება ძალიან ბევრი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ალბათ მე პატრონებს ცდილობს, რომ 500-600 დოლარი მოუგოს
ამ ავტომობილს და გაყიდოს, იმიტომ რომ შეიძლება შეასთინეს კიდევა, სულ რაღაცა უთხესო არ იყო ძალიან დიდი დაზიანება, ან ასე შემდეგ, არ ვიცი, იყიდა მანდა რომ ჩამოვიდა, მე უკვე ფაქტი სახეზია და აქედან გამომდინარე მინიმუმს რო ძალიან დიდი დაზიანება არ ქონოდა, აი ამ ვიკოდი დარწმუნებული ვარ რომ ძალიან გაუჭირდება ამ ადამიანს ამ ავტომობილის გაყიდვა. და ბოლო ჩვენი ავტომობილი ეს არის BMW 2018 წლიანი მე5 სერია. აი ესეც შეგვიძლია რომ კოპარზე გადავიდეთ და ვნახოთ და მოდი კოპარზე განვიხილოთ, იმიტომ რომ ბევრად კომფორტულია კოპარზე ავტომობილის განხილვა. დარტყმა აქ წინა მარჯვენა მხარეს მიღებული, ანუ შევარდნილია ეს რაღაცის ქვეშ. გარბენი აქვს 23000 მილი, იქ ოქება დადის, რანე დრაივია, შეფასებული არის 31296 დოლარა, დაზიანებული ამერიკაში, რაც ძალიან კარგია, 2.0 ლიტრის მოცულობით, ავტომატური გადაცემათა კოლოფი და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან კარგი ავტომობილია. დაზიანებას პირდაპირ ვთქვი, დიდი არა აქვს. ზედა დარტყმა აქვს მიღებული და კაპოტია დაზიანებული, ბაკავინა გადარჩენილია, ეთყობა კიდევაც. ბალკაც თავის ადგილზე დგას, კი აი ამ ადგილას დააკვირდით, რაღაცა შესწორება ან ბაკავინას დაჭირდებოდა, მაგრამ რასთავარია მოჭრა მიკერება არ დაჭირვებია, დარწმუნებული ვარ და აქედან გამომდინარე ძალიან კარგია. რადიატორები გადარჩენილია, ჩანს ბალკა მთელია, მარცხენა ფარი მთელია, ბამპერი არ ვიცი აღდგენას რამდენად ექვემდებარებოდა, შეიძლება აღადგენსა, შეიძლება ახალი ბამპერი დაუყენეს, ხა ამას უბრალოდ ვერ გეტყვით. წინა მხრიდანაც კარგად ჩანს, ანუ რადიატორები მთელია და შესაბამისად ძრავამდე დარტყმა არ მივიდოდა. აირბაგები ანუ სალონში გახსნილი არ არის, არც წინ, არც უკან და საბოლოო ჯამში ძალიან კარგი ავტომობილია, ძალიან კარგ ფასად. აი დავაკვირდეთ, აი ზედა ეკრანი არის ოდნავ გვერდულად წასული, იმიტომ რომ ზედა დარტყმა მიიღო და აი დააკვირდით, ბაკავინა მარჯვენა ოდნავ არის დეფორმირებული, მაგრამ ამას მოჭრა არ დაჭირდებოდა, ჩაულებრივად გასწორდებოდა და შესაბამისად ყველაფერი თავის ადგილზე დაბრუნდებოდა. აქ ისეთი მნიშვნელოვანი დეტალი არ არის, იმით უმეტეს აი ეს ეგრეთ წოდებული ძრავის ამარკრებით კინები მთელია, ანუ დიდი დარტყმა რომ მიიღო, ესეც აუცილებლად ჩაიკეცებოდა. ეს არის ჰაერის ფილტრი, რომელიც დარტყმის შედეგად ოდნავ ამოვარდა, ისე ვთქვათ, დეფორმაცია განიცადა, მაგრამ გატეხილი არ არის. ბოლოებში ბაკავინები მთელია, აქეთან მხარე თავიდან ბოლომდე მთელია. აქედან გამომდინარე პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან კარგი ავტომობილია. ამ ავტომობილის ყიდვა, ჩამოყვანა, გაკეთება, ანუ გამბაჟება იდეალურ მდგომარეობაში მოყვანა დაახლოებით შესაძლებელი არის 25-დან დაახლოებით 27000 დოლარამდე. მე პატრონი ყიდდა დაახლოებით 33000 დოლარად, თუ სწორად მახსოვს. მაგრამ დამეთანხმებით, რომ როცა ყიდულობ ავტომობილს ჩამოყავს ესეთი დაზიანებით, ძალიან კარგი დაზიანებით, მე შრომაზდებ მაშინ რომ გააკეთო, რასაკვირველია ფული უნდა მოუგო, ამაზე ყოველთვის ხვდებით, ჩვენც ვაკეთებთ ამას. ნუ ვცდილობთ, ჩვენ ძალიან გაჭრილი ავტომობილები არ ვიყიდოთ, ვიყიდოთ აი ესეთი კარგი დაზიანებით და გავყიდოთ კარგი ავტომობილები. მე ამის მე პატრონის არ ვიცნობ, პირდაპირ ვიყი რენდომად შემთხვევით ჩამოვიარეთ და ნახეთ ავტომობილები და შემიძლია რომ რესპექტი უთხრა, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი ავტომობილი ყავს ნაკიდი. დაახლოებით 25-27000 დოლარამდე არის შესაძლებელი ეს ავტომობილიო ჩამოვიყვანოთ. ანუ M პაკეტია შიგნიდან, რაც ძალიან კარგად გამოიყურება, ბირკითაც 2018 წლიანია და მოკლედ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან კარგი მანქანა. მოკლედ მეგობრებო, სანამ ავტომობილის შეძენას გადაწყვიტავთ, აუცილებლად შეამოწმეთ მათი ისტორია, აუცილებლად შეამოწმეთ Carfax-ი, აუცილებლად შეამოწმეთ მინკოდი, თუ გნებავთ მოგწერეთ ჩვენს Facebook და Instagram გვერდზე და შეგვიძლია რომ Carfax-ი უფასოდ შეგიმოწმოთ, პრობლემა არ არის და უეცდებით რომ მაქსიმალურად დაგეხმაროთ. ჩვენი მიზანი არის ისო თქვენ გაგიწიოთ მაქსიმალური დახმარება auto business-ში და ზოგადად დაგიხსნათ სპეციფიკა, ამიტომ ვინკოდის Google-ში ჩაგდება ძალიან მარტივია, შეგიძლიათ ჩააგდოთ და ნახოთ ვიზუალი, მაგრამ თუ Carfax-ი დაგჭირდებათ, ჩვენ Facebook გვერდზე მოგწერეთ და უეცდებით რომ დროულად გიპასუხოთ და შესაბამისად გამოგიგზავნოთ უფასოდ იმ ავტომობილის Carfax-ი, რომელიც თქვენ გაინტერესებთ და რომლის შეძენასაც აპირებთ და ასევე რაღაცა რჩევებიც გითხრათ, თუ თქვენთვის საინტერესო იქნება ჩვენი აზრი იმ ავტომობილთან დაკავშირებით, რომლის შეძენასაც აპირებთ. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის, აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, გააქტიურეთ ზარისხილაკი და გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ ჩვენი შემდეგი საინტერესო ვიდეოები. და სამწუხარო ძალიან დიდი ქარი იყო რუსთავში და შესაბამისად პეტრიჩკამ ვერ შეძლო რომ
100% სუფთა ჩაეწერა ჩვენი ჩემი საუბარი და აქედან გამომდინარე არის რაღაცა ქარის ხმა, რომლისთვისაც დიდ ბოდიში გიხდით, უბრალოდ კარგი ხალიხის პეტლიშკა გვაქვს, მაგრამ სამწუხაროდ იმდენად დიდი ქარი იყო, რომ შესაბამისად მაინც ვერ შეძლო 100% სუფთა ხმის ჩაწერა. ამისთვის დიდ ბოდიში გიხდით, ვეცდებითო შემდეგი ვიდეო მაქსიმალურად სუფთა ხმით ჩავწეროთ. დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ ყურადღებისთვის. აუცილებლად დაალაიქეთ ჩვენი ვიდეო, გააქტიურეთ ძალისხმელაკი და გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ შემდეგი საინტერესო ვიდეოები. ამ ვიდეოს ქვეშ აუცილებლად დაგვიწერეთ კიდე რა ტიპის ვიდეოს ხილვაქ სურთ აი ამ მიმართულებით და უცხდებით რომ თქვენი თხოვნები მაქსიმალურად შევასრულოთ. დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე.